ანკარა წყაროში ფეხშიშველმა ვიკადრეს შესვლა. აიმღვრა უპირველესი ნათელი შვება. სიმშვიდე მოუსავლეთში გაიტაცა შავმა ცხენმა. გზა უკან სავალი ნალებით ჩაითქერა. მას იქით რა იქნება, როცა შავი ღამე აეხლართება მნათობთა ნათელს, უფსკრულებმა კი მთანი შთანთქეს. ვარსკვლავების ხილვა დამიბინდა იმ შავი ცხენის ნალების ბზინვამ. ასე მგონია, ეს ჩემი ცხოვრება ნალების გამოჭედვისას მოხელე ბიჭად იდგა. შავ ოლახს კი ჩემი საფლავის ბალახი აძოვეს თივად და მანაც სიმშვიდე გაიტაცა მშვიდად. მე კი დავეხეტები მას შემდეგ მწირად. ყველა გზამ უმოწყალოდ გამწირა, ნათელი შავ ღამეს აებურდა და მთვარემაც სხივი გაიმროდა. გზებში სააღვირე თოკის ვერ მპოვი, სიმშვიდე სამუდამოდ გამოვეთხოვი, მაგრამ ვაი, რომ ჩემს ცაზე ძაძით მოსილი მთვარე ულაღის ტანზე დავანებულ სიმშვიდედ ვნახე, მაგრამ ვერ კი გადავლახე ბნელი, რომ ვიპოვო ნათელი. ჩიტები ცისკარს ეჟღურტულებიან ღამის სიზმარს, ნეტავ მას, ვისაც ამ უკუნის ხილვა ქრისტე ღმერთთან ჩიტებივით გალობად მიაქვს. ანკარა წყაროში ფეხშიშველმა ვიკადრეს შესვლა. აიმღვრა უპირველესი ნათელი შვება. მე კი ქრისტე ღმერთთან მგალობელად მინდოდა ხლება.